ლიბიის არაბული ჯამაჰირიის დიდი სოციალისტური რესპუბლიკა მდებარეობს ჩრდილოეთ აფრიკაში, ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე. ლიბიის მოსაზღვრე ქვეყნებია ეგვიპტე, სუდანი, ჩადი, ნიგერი, ალჟირი და ტუნისი. ლიბია აფრიკის კონტინენტის სიდიდით მეოთხე ქვეყანაა მსოფლიოში, კი მას ტერიტორიის სიდიდით მე-17 ადგილი უკავია. ქვეყნის მოსახლეობა 6.300.000 შეადგენს. ტერიტორია სამ ნაწილად არის გაყოფილი: ტრიპოლიტანია, ფეზანი და კირენაიკა. ისტორიულად ლიბიას ყოველთვის სხვა ქვეყნები აკონტროლებდნენ, მათ შორის ძველი საბერძნეთი და ძველი რომი, თუმცა მე-11 საუკუნიდან მოყოლებული ლიბიის ტერიტორია არაბულმა ტომებმა დაიკავეს და ამ პერიოდიდან იწყება ლიბიის არაბიზაციაც. დამოუკიდებელ სახელმწიფოდ ლიბია 1711 წელს ჩამოყალიბდა. ამ პერიოდში ის ოსმალეთის იმპერიის მეხარკე ქვეყანა იყო. მე-19 საუკუნეში კი თურქეთის ხელისუფლებამ ლიბიაში რეფორმების გატარება დაიწყო. აი, კრძალა მონათმფლობელობა, გაიხსნა სასწავლო დაწესებულებები, 1866 წელს კი ლიბიურ ენაზე პირველი გაზეთი გამოიცა. 1967 წლის 1 სექტემბერს ლიბიის არმიის ოფიცრების მიერ განხორციელებული გადატრიალების შედეგად კი ლიბიის სამეფო ლიბიის არაბულ რესპუბლიკად გამოცხადდა.